დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც დაგპირდით და ტრადიციად ვაქციეთ უკვე საქართველოს Shark Tank საქართველოს გამარჯვებულებს საინტერესო გამარჯვებულებს უმასპინძლებთ ხოლმე ჩვენთან სტუდიაში და უფრო კარგად შევეცდებით რომ გაგაცნოთ და დღესაც გვეყოლება სტუმრად ძალიან საინტერესო ადამიანი Ირაკლი ჯოლოყავა რომელიც ქმნის კომპიუტერულ თამაშებს. ეს ძალიან საინტერესოა და სხვათა შორის მან 250,000 ლარიანი დაფინანსება მოიპოვა. გილოცავთ პირველ რიგში გამარჯობა. ძალიან საინტერესო და ისეთი გადაცემა იყო და ჩვენ გვიხარია რომ მასპინძლობთ დღეს და უფრო დეტალურად გავარკვევთ თუ როგორ გაგიჩნდათ ზოგადად ეს იდეა თქვენ თვითონ თუ ხართ გეიმერი და მოდი მოგვიყევით. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. Ჩვენ გუნის წევრები თვითონ ვინც ვქნით Onyx Swim Studios და ამთამაშებს, ცხადია ვართ გეიმერები, ვთამაშობთ ბავშვობიდან და საკმაოდ გვიყვარს კომპიუტერული თამაშები. ჩვენი იდეა რომ შევქმნა ესეთი თამაში. და ინსპირაცია სწორედ აქედან მომდინარეობდა, რომ ჩვენ თვითონ გვიყვარდა თამაში და ასე დავაარსეთ კომპანია Onyx Swim Studio. Am etapze mushavo chvens pirlo tamashse, romelits tsarvadgnet Shark Tankse da moipovet dafinanseba. Zalyan zainteresova da svat shoris khshirad ambobe da aghikneba ro sakartvelo ar aris viton kargi bazari mskavsi biznesebistvis. Es ragatsa universiteti ideas azrits arseobs da tkven shemtkhovashi ram gadagatsqvetinat magalit dam realobashi ro ai es nabiji gadagetgat ro eseti biznes shemogetanat an zalyan tsarmatebuli ise ro daajeret magalitad im biznesmenebs vins Shark Tank Georgiashis xedan da miagebenat iset gadatsqvetileba sakmaot არფიანი შემოთავაზება მიიღეთ სხვათა შორის. იგი გეთახმებით. Ну ჩვენი ფიქრების ამ გავიდოდი Shark Tank-ზე ზუსტად ეგ იყო რომ ეჭუგვეპარებოდა რამდენად იყო მზად ქართული ბაზარი, ქართველი ინვესტორები იმისათვის რომ ასეთი ინვესტიცია განეხორციელებინათ და თანხა დაებანდებინათ თამაშებში. ალბათ 5 წლის წინ ეს უფრო მეტად არარეალური იქნებოდა ვიდრე დღეს. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ქართული ბაზარი, ქართული ინდუსტრია საკმაოდ მზა და ახალგაზრდა ამ ყველაფერს აღმოჩნდა. აღმოჩნდა და ვფიქრობ რომ საქართველოს წარმატების საიდუმლო ზრდა ესეთი რაღაცებია, ესეთი მომავლის ხედვებია. იმიტომ რომ საქართველო ალბათ ნაკლებად ეკონკურირება ისეთ ქვეყნებს, ნუ აზიურ ქვეყნებს, ნუ წარმოებულ ქვეყნებს, იმპორტიორ ქვეყნებს. ჩვენი წარმატების საიდუმლო უფრო მეტად ესეთი ინტელექტუალური შესაძლებლობებია. ვაწარმოოთ თამაშები იქნება, ხელოვნური ინტელექტის რაღაცები იქნება. ამაში უფრო მეტი ინვესტიცია უნდა ჩაიდოს და ვფიქრობ რომ ამ გადაცემით სწორედ ეს აღმოჩნდა. რომ ქართული ბაზარი ამის მზად არის. თქვენ ამბობთ რომ თქვენ კომპანიას შექმნისას ჰქონდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი. რა იყო ეს მიზანი რომ გაუზიაროთ ჩვენს ტელემაყურებელს? კი ბატონო, ჩვენი კომპანიის მიზანი იყო რომ ადამიანებისთვის და გეიმერებისთვის გვეშოქებინათ დასამახსოვრებელი წამები და წუთები. ჩვენ თავად როდესაც ვქნიდით თამას, ვერთობოდით და ვქსიამოვნებდა ეს პროცესი და გვინდოდა რომ ეს პროცესი შემოქმედება თვითონ გაგვეზიარებინა სხვებისთვისაც. ჩვენ ვიცით რა არის როდესაც ხარ გეიმერი და სიამოვნებას მიიღებ თამაშით, ამიტომ გვინდოდა რომ ეს ემოცია უფრო მეტი ადამიანისთვის მოგვეტანა. და სხვა შეს საინტერესო ასაკი, ანუ რა ასაკის მოხარველზია გათვლილი თქვენი თამაში? კონკრეტული შეზღუდვა ასაკზე არ გვაქვს. ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია ითამაშოს. ალბათ მინიმალური მოთხოვნილება არის, ნუ პერცეფციული და ცნობადი აღქმა შეეძლოს ადამიანს, ანუ ბავშვობიდან ალბათ 10 წლის ასაკიდან უკვე შეიძლება ამის თამაში და რა თქმა უნდა ზედაზღვარი არ გვაქვს. და ბევრი პატარა კომპანია არსებობს და თქვენი კომპანია რით განსხვავდება ესეთი თამაში წარმოებელი სხვა კომპანიებისგან? თამაშის წარმოებელი სტუდიები ზოგადად მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთს გვანა საკუთარი სტრუქტურით ან გუნდის წევრთა რაოდენობით, მაინც ახერხებენ საკუთარი ნიშის მოძებნას, იმიტომ რომ როდესაც შენ ქმნი თამაშს, გინდა არგინა შენს უნიკალურ კონცეფციას შეგნით დებ. ჩვენთვის ეს არის მუსიკა და ანიმაცია, რომელიც გავიტანეთ და რომელიც მოხიბლა შარკები ზუსტად. დღეს ძალიან ბევრი თამაში არსებობს სოფლიოში, მაგრამ მოთხოვნაც ძალიან დიდია. საინტერესო თქვენი ორიენტირი რა არის, რომ გითხრათ? სოფლიოში ნუ ძირითადად გამოირჩევა, ინდუსტრიაში გამოირჩევა ორი მთავარი მიმართულება. ერთი არის ეგრეთ წოდებული AAA თამაშები, ძიმე, დიდი ინვესტიციის მქონე თამაშები, ნუ როგორებიც არის აი FIFA, Counter Strike, ან Call of Duty, ესეთი დიდი თამაშები და მეორე მხრივ თამაშები, რომელთაც ქმნიან ინდი სტუდიები, 5-6 კაციანი გუნდები. ან დამოუკიდებელი სტუდიები. დიახ და ნუ ესეთი თამაშებს ჭირდება უფრო ნაკლები ინვესტიცია, თუმცა მოგების გენერირების კუთხით არც ისე ჩამოვარდებიან იმ დიდ კომპანიებს, რადგან ამათ აქვს საკუთარი ნიშა, საკუთარი მომხმარებელი და კონკურენციას ერთმანეთს უფრო მეტად უწევენ ვიდრე იმ მილიონიან კომპანიებს. ეს პირველი თამაშია, ხო თქვი? დიახ. და საინტერესოა, სხვა შეიძლება ალბათ მაყურებელს საინტერესებს რა სიუჟეტია, ანუ გმირს რისი გადალახვა უწევს, ან უნდა მივიდეს რა დაახლოებით რისი გავლა უწევს? კი ბატონო, შევეცდები იქამდე გითხრათ რომ არ დავასპოილერო, მაგრამ ჩვენი თავი საიდუმლო სწორედ ეს არის მუსიკა, რაც მოისმინა მაყურებელმა, ეძღვნება სწორედ იმ ისტორიას, რასაც ეფუძნება თამაში.
თამაშის ისტორია არის აგებული ორ გვარშორის დაპირისპირებაზე და ნუ ამ ორ გვარშორის მომხდარ ტრაგედიაზე, რომლის ამოხსნასაც და გადაჭრასაც ცდილობს ეს ჩვენი მთავარი პერსონაჟი გოგონა, თუმცა თამაშის ბოლოს მომხარებელი გაიგებს, რომ თურმე ყველაფერი ისე არ ყოფილა, როგორც ეგონა. ორ გვარშორის მონტეკები და კაპულეტების ამბავია. ესეთი ამბავია. და ნუ მთავარი მომენტი ის არის, რომ ბოლოსკენ არის პლოტ ტვისტი და ყველაფერი ამოტრიალდება უფრო საინტერესოდ. ისე საინტერესო მე წარმოდგენა არ მაქვს და ამიტომ განსაკუთრებით მაინტერესებს რა ეტაპებისგან შედგება, თქვათ იგივე, აი თამაშის შექმნის პროცესი და ყველაზე რთული რომელი ეტაპი იყო თქვენთვის? თამაშის შექმნა შედგება რამდენიმე ეტაპისგან, რომელიც შეიძლება პარალელურადაც მიმდინარეობდეს. თავიდან იწყება ანუ ბრეინსტორმინგით, რა უნდა გავაკეთოთ, ეს არის კრეატიული მიმართულება, კონტექსტის დაწერა შინაარსი. ანუ იკრიბება გუნდი. კი, ნუ უფრო მეტად ზუმის კოლებით, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიის დაარსება დაემთხვა პანდემიას, შესაბამისად ონლაინ ესე ვირტუალურად ვესაუბრებოდით ერთმანეთს. პირველი ეტაპი არის ბრეინსტორმინგი, შემდგომ უკვე ხდება დავალებების მიცემა დიზაინერისთვის, მხატვრისთვის და პროგრამისტისთვის. ეს სამი ადამიანი მუშაობს პარალელურად, აწყობენ ფიზიკას, ანიმაციას, მუსიკას, თამაშისას და ბოლოს ხდება ამ ყველაფრის კომბინაცია, იქმნება პროდუქტი და ტესტავთ შემდგომ ამას ყველა ერთად. საინტერესოა კითხვის ეს მახვარგინ. თვითონ ამ პროექტმა რა მოცდილება მოგცათ Shark Tank საქართველოს? აი რაღაცა ახლებურად თუ დაინახეთ, შარქების ჩართულობა რამდენად მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის ამ პროექტის შექმნაში? დავინახეთ ბევრი რამ ახლებურად, მივიღეთ ახლებური გამოცდილება და ნუ ჩვენ აქამდე უფრო მეტად ვიყავით სტარტაპი, უფრო მეტად ვიყავით პატარა სტუდია, მაგრამ უკვე დიდი მიზნები გვაქვს, უკვე ვაპირებთ რომ გამოვიდეთ. მასშტაბურობა შეიძლება ხო? და ჩვენ ალბათ დიდი ალბათობით არ მოგვიწევს ისეთი ეტაპების გავლა, რაც უწევს ერთშოულებრივ სტარტაპ კომპანიას, იქ რაუნდების აწევა, თანხების მოზიდვა და ამისთვის როის დახარჯვა. ჩვენ უკვე ვყავს სერიოზული ინვესტორები, რომლებიც კიდევ მეტ ინვესტიციას აჩადებენ თუ საჭირო იქნება, შესაბამისად ჩვენი ყურადღება მიმართული არის პროდუქტის მარკეტინგზე. მაქსიმალურად დასახვეწად და ბაზრისთვის თვალის ადევნებლად. ანუ ეს არის ჩვენი მთავარი მიმართულება და გვინდა რომ უფრო მეტად გავფართოვდეთ დროთა განმავლობაში და გადავიქცეთ უკვე ბიზნესად. და ეს თვითონ ესეთი სეგმენტი, ანუ გეიმერებისთვის არის, თუ შეიძლება მაგალითად აი მედალიკა, ეხა დიდი მოყვარულები არ ვარ თამაშების, მაგრამ ხანდახან თამაშობთ ხოლმე ალბათ, ხო? აი შეიძლება ჩვენ აი ხალხმა ვის ესე ძალიან ჩართული არ არის ამ სფეროში ითამაშოს. რა თქმა უნდა, შეიძლება ნებისმიერი ადამიანი თუ არის გათვლილი, არ გვაქვს შეზღუდვა არც ეროვნების, არც ასაკის, არც არანა ერი კატეგორიის, თუმცა ჩვენი მარკეტინგი უფრო მეტად იქნება კონცენტრირებული უშუალოდ გეიმერებზე, იმიტომ რომ უფრო მარტივი ასეთ ადამიანებზე გასვლა. თუმცა ცხადია, თუ კი ამით დაინტერესდება სხვა ადამიანის, რომელიც არ არის დიდი მოყვარული, მაგრამ უნდა მიიღოს გამოცდილება, ამას შეძლებს და დამერწმუნეთ ისე ამონებს კიდეც. მე ერთი თამაში მიყვარს ძალიან. და მაგრამ მე ძალიან აზარტული ვარ თუ ვიწყებ თამაში, ვერ ჩვენ ზელდა მიყვარს და დახურული მაქვს ყველა. ასე ასე ამონო მოგეწონება თავუცილებლად. ხო, არა, ძალიან კარგი. სწორედ მე ბავშვობაში, თელი ბავშვობა ძალიან აქტიურად თამაშობდი და მერე რაღაც შევწყვიტე და ძალიან კარგი პროცესია ცხოვრებაში უნდა დაუბრუნდე. და სხვა შეიძლება რაღაცნაირად ისვენებს თუ იმას. კი, და საქართველოს ბევრი ესეთი გეიმერი ყავს ბრჭყალებში, ვინც ძალიან ჩართული არის. ამაში ძალიან უყვართ რაღაცა ახალ თაობას, ვინც მოდიან, ახლა ძალიან ისეთი ჩართულები არის. ძალიან საინტერესო პროექტი გაქვს. დიდი მადლობა ირაკლი. ძალიან საინტერესო და წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, და შემდგომ უკვე იმედია დაგვატესტინებთ ამ თამაშს. ფოტოშორის დეკემბერშივე იქნება დემო ვერსია ხელმისაწვდომი, ან იანვრის დასაწყისში მაინც და უკვე მომხმარება შეიძლება რომ ხელშესახები გახდეს, ეს უფრო მეტად მარტო სიტყვები და ტრილერი კი არ იყოს, არამედ ითამაშონ, შეიგრძნონ, რაზე ვსაუბრობთ და მიიღონ პროდუქტის პირველი სახე. ძალიან კარგი ირაკლი, ჩვენ გავაიყო ჩვენთან სტუმრად. კიდევ ერთხელ